ენდა შევასრულო მონოლოგი, რომლის შესრულებასაც ყველაზე ხშირად თხოვენ. ეს მონოლოგი გახლავთ აჭარელი რუსთავი 2-ზე. პატარა შესავალს გავაკეთებ, ეს დღევანდელი რუსთავი 2 არ არის, ეს იმდროინდელი რუსთავი 2 არის, როდესაც იქ პოპულარული გადაცემა მიყავდა დუტა სხირტლაძეს. შემდეგ მოხდა რაღაცა და დუტა სხირტლაძე წავიდა რუსთავი 2-დან. თუ რა მოხდა, ამას თავად ჩემი აჭარელი პერსონაჟი მოგახსენებთ. ამას ინად ტიფლისში და პატიჟეს პოპულარულ გადაცემაში ტელევიზიაში. რაც ხა ვერ მიხსენებ, რა ქვია იმას სვანური გვარი მითრობა, რა ქვია იმას, ო, იღბლიანი. იღბლიანი ბორბალი. ეი და ჩემაცოლმა მაი ამბავი რომ გეიგო, იმ პერგუ ხარ და იმ პერგუ ხარ და პირდაპირ ოცნებაში წევდა. პარტიაში არა, ჯო. ფიქრებში. ვაი ბიჩუ! აკეია ჩუ აქედან მატარებლი წეხვალ იქიდან მოგებული მანქანი ჩმოხვალ მეუთხარი შეშტერო მანქანის ყიდვა მინდოდეს $200 ხვალვე ვიყიდი მეთქი ეი და იყიდო მეუთხარი შეშტერო $200 მანქანას ვინ მომწევს ამ ლაპარაკში ვართ რომ მაგის ბიძაშვილი ახუსიგა მოვდა მეუბნება ჯო მანქანის ფარა თუ გინდებიან მე მოგცემ ამან შე რომ ტელევიზიაში იქნები რეკლამანდა გიმიკეთო მეუთხარი რა ის რეკლამა მეთქი რა ის და ჩემი კოტეჯისო მაი რაფერ მეთქი რაფერ და მამფერო რომ დადგები კამერასთან უნდა თქვა თუ გინდებია რომ წელს კარგად დაისვენო ცხვაზე დარეკე ტელეფონზე 5577886 იკითხეთ ხუსიკაი და გონიოში გეკნება ზღვაფლაჟი და მუსიკაი რამდენი ამფერს იწვი იმდენი $100 შენიაო აჰა არ მაწყობ მეთქი სკუტერი გიმიფიჭდეს თუ გატყვებდეო ჯო დედაロ დეფიცები არ უჯერებთ ხმა სკუტერზე თუ უჯერებ. ეი და მეუთხარ მაგ რეკლამას იმდენჯერ ვიწვი. მანქანას კი არა, ბეთუმი თბილისის ელექტრიჩკას ვიყიდე მეუთხარ. ეი და ტექსტი დევზე პირე, მატარებელში ჩავჯექი, თბილისში ჩეველი, გადაცემაზე ჩეველი, თუტა მებნევა გისვან პირველ შეკითხვასო. ვინ იყო ცნობილი ქართველი მთავარ სარდალი, რომელმაც მეიგო მეორე მსოფლიო ომი და იყო გენერალი სიმუსიო. მეუთხარი, ვინ იყო გენერალი სიმუსიო, მე არ ვიცი. მაგრამ თუ გინდა რომ ზღვაზე დაისვენო კარგად, დარეკე ტელეფონზე 5577886 და ეკითხე ხუსიკაი და გონიოში გეკნება ზღვაპლაჟი და მუსიკაი. აჰა, დუტას იმფერი გუკვირდა, თვალები მრგვალი გუხდა, რაფერ შორენას დეკოლზე. მებნება ჯო, მე შენ ქართველ გენერალზე გადაბარაგები, შენ რეფს ლაპარაკო, მე უთხარი სწორია და ქართველი თუ ხარ, გენერალი თუ ხარ, სიმუსი თუ გაგდა, ნამუსი, ზღვაზე დასვენება თუ გინდა, დარეკე ტელეფონზე 5577886. და იკითხე ხუსიკაი, აქ უკვე დუტას თვალები გადმოკარკული გუხდა, მეცხრე რომ გენერალზე ლაპარაკოს მოვრჩით, გისვა მეორე შეკითხვაზე, სად? კურნალობენ საქართველოში ყველაზე უფრო კარგად რემატიზმებს ტალახით. გაძლევ მინიშნებასო სად კურნალობენ? მაგალითად, საქართველოში ყველაზე კარგად, მეოთხარი სად და გონიოში. ჯო, მანამ პასუხს ვიტყოდი, იქნება დაფიქრებულიყო. მეოთხარი, მაგას ფიქრი რაც უნდა, ჯო? გონიოში წვიმა რომოვა? იმ ხალა ტალახებია? ხორები გახარებულები დადიან, ერთი ჩამაწვინა და მამკურნალაო და აღჯერა. თუ აღჯერა, დარეკე ტელეფონზე 5577886. და ხუსიკაი გეტყვის. ახლაც რაც ნერვები მეშალა, ხელები უკანკალდა, ყბა ჩამოვარდა, თვალები გადმოქაჩა მეუბნება გიშვან ბოლო შეკითხვასო. სად დაიბადა ცნობილი ინგლისელი დრამატურგი უილიამ შექსპირიო, ხასრუს რამო, ინგლისელი დრამატურგი. უილიამ ის იყო პასუხი და გემეცა რომ მებნევა თავიდან გამცხელებ რომ უილიამ შექსპირი გონიოში არ დაბადებულაო. და არ გურეკი ატელებოზე 5577886. და არ მუკითხე ხუსიკაი. მეუთხარი ისტორია და უილიამ შექსპირი გონიოში არ დაბადებულა. გურეკი ატელებოზე 5577886. და არ მუკითხია ხუსიკაი. იმედია რომ უილიამ შექსპირი საიქიოდან ხმარ დარეკავდა ატელებოზე 5577886.
და ხომ არ მეკითხავდა ხუსიკას. ისე кайღა რომ დიერე გავლა შექსპირს მეოთხა. საიქიოდან ტელეფონზე ხუთი ხუთი შუშიდი რა აქვს. და მეკითხა ხუსიკა. ამარ რომ არ დარეკა. საიქიოდან უილიამ შექსპირმა ტელეფონზე ხუთი ხუთი შუშიდი რა აქვს. და არ მეკითხა ხუსიკა ეს იგი მართლა კდარი ყოფილა. დუდაც უდას გახსა ერთი ხელი თავის კერდი უჭირავს მეორეთი შორენასი ისაცი სასრაბო სასრაბო გამოუდახეთო სასრაბო სასრაბოში დარეკეთო შორენა მეკითხება რა ნომერზე დავრეკავ მეუთხარი მაგრა შეკითხვა რა თქმა უნდა 5567 და ეკითხე ექიმი ხუსიკაი აქ დუდამ ხელების ქნევა დაიწყო ეთყობა ხაერი აყობნის მეუთხარი მიხსიჭა შენ ალბათ სხვა მოგენათ რა მაშინ დარაგე ტელეფონზე ხუთი ხუთი შიშიდი რა რა ექს ექს და ეგრე ხუსიკა აქ უკვე დუდას გეითიშა შრენას გეითიშა მეც გეუთიშე შუკის გეითიშა სტუდიაში და საცხა წიგ მიყვანეს საცხა ჰაციგ მიყვანეს იცი აი ძი დარაგე ტელეფონზე ხუთი ხუთი შიშიდი რა რა და გეტყვის ხუსიკაი და $100 მომზე მე გეტყვი ჯო ასე დერხა დუდას ასე გავაგეთ მანქანის ფარა მე ვაი ბეჭო რა გაიყო ფილა ტელევიზია ჯო ბატონი ბიძინა მახარაძე